Олигархи ძალაუფლების გამტკიცებას ჩქარობს სასამართლოში. Იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უვადოდ დანიშნა 21 მოსამართლე, თანაც ისე რომ უცნობია ჩატარდა თუ არა გასაუბრებები. Процеსმა გაუმჭვირვალეთ ჩაიერა, შედეგად უვადო მოსამართლეებად გაამწესეს კლანთან ასოცირებული პირები და ისინი, ვინც ახლა აქციის მონაწილეებს სოლიდური ჯარი მიწჯის. Юстиციის უმაღლესი საბჭოს მიერ უვადოდ დანიშნული მოსამართლეების ვინაობა უკვე ცნობილია. Სამწლიანი გამოსაცდელი ვადის გასვლის შემდეგ საბჭომ ერთხმად უვადოდ 21 მოსამართლე ისე დანიშნა, რომ კენჭისყრის პროცესს სადამკვირვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლები არც კი დასწრებიან. Უცნობია ჩატარდა თუ არა პროცედურით გათვალისწინებული გასაუბრებები კანდიდატებთან. დანიშნულთა შორის არის ალექსანდრე გზირიშვილი, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი არამოსამართლე წევრის ლევან გზირიშვილის შვილი. გზირიშვილის ეგრეთ წოდებულ კვანთან კავშირზე მესამე სექტორში აქამდეც საუბრობდნენ და მისი შვილის უვადო მოსამართლედ დანიშნა არ გაკვირვებიათ. მეტიც ამბობენ, რომ ლევან გზირიშვილი ეგრეთ წოდებულმა კლანმა დაასაჩუქრა და ალექსანდრე გზირიშვილიც სწორედ მამის გავლენიან ჯგუფთან ლოიალური დამოკიდებულების გამო გაამწესეს ამ თანამდებობაზე. იუსტიციის უმაღლესი საბჭო საკადრო პოლიტიკა წლების განმავლობაში დგას იმაზე, რომ ისინი არჩევანს აკეთებენ იმ ადამიანებზე, იმ მოსამართლებზე, რომლებიც მათი წრიდან არიან. ერთ-ერთი გახლავთ ალექსანდრე გზირიშვილი, რომელიც სამი წლის წინ სწორედ იმიტომ გახდა მოსამართლო, რომ მისი მამა იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი და მამის დახმარებით დაინიშნა ეს ადამიანი მოსამართლის თანამდებობაზე. ფორმულა ლევან გზირიშვილსაც დაუკავშირდა. საბჭოს ყოფილი არამოსამართლე წევრი სატელეფონო ინტერვიუში ეგრეთ წოდებულ კლანთან კავშირს უარყოფს და მის წინააღმდეგ გავრცელებულ ბრალდებებს ფანტაზიებს უწოდებს. არავითარი კავშირი არ აქვს არანაირ პლანთან და არავითარ დაჩ ფონი არ არსებობს. ესეც შეგვიძლია მიუშვათ და ისეთ განსაკუთრებულ ფანტაზიას უწოდებს. არა, ეს ჩემი ფანტაზია არ არის, ბატონო ლევან, უბრალოდ უვადო მოსამართლეების სიაში გვხვდება ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული ლევან მურუსიძის ყოფილი თანაშემწე სალომე სამხარაძეც. ჩამონათვალში არიან ის მოსამართლეებიც, რომლებიც რუსული კანონის მოწინააღმდეგე მშვიდობიანი დემონსტრანტების საქმეებს განიხილავენ. მათ სამართალდამღვევებაც ცნობენ და სოლიდურ ჯარიმებსაც აკისრებენ. არასამთავრობო ორგანიზაციებში ამბობენ, რომ სასამართლო სისტემა ახალი კადრების და კრიტიკული აზრისთვის ღია არ არის და უვადოდ გავლენიან ჯგუფთან კავშირში მყოფი ის მოსამართლეები გვევლინებიან, ვინც მათთვის სასურველ დავალებებს პირნათლად ასრულებენ. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ სისტემა არ არის ღია ახალი კადრებისთვის, კრიტიკული აზრისთვის და როგორც წესი გავლენიან ჯგუფთან დაკავშირებული ან მათ მიმართ აშკარად ლოიალური ინდივიდები ინიშნებიან ხოლმე მოსამართლეების პოზიციებზე. ხელისუფლების ოპონენტები მართლმსაჯულების სისტემაში ძირეული რეფორმების საჭიროებაზე ამახვილებენ ყურადღებას. ქართულ ოცნებაში კი ხელისუფლებისთვის მიუღებელ აზრს ისევ მწვავედ აკრიტიკებენ. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ქმედებებში რამდენად არაფერი არ არის მოულოდნელი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ მათი შანტაჟი ხელისუფლების მიმართ ამოქმედდა და ისინი თვითნებობენ, აგრძელებენ ზუსტად ახლობლობის ნიშნით გადაწყვეტილებების მიღებას. სასამართლო სისტემა არის ერთ-ერთი ყველაზე დეგრადირებული სახელმწიფო ინსტიტუცია საქართველოში, რომელიც აწყობილია კლანურ პრინციპებზე, ნათესაურ პრინციპებზე, ნათელ მირონებაზე და მთავარი პრინციპი არის მონური მორჩილება პოლიტიკური პარტიის მიმართ, ქართული ოსტების მიმართ. თუ ქალბატონ ნაზის უნდა რომ უფრო წარსულიდანაც შევახსენოთ, ბოლშევიკური, იმიტომ ხშირ შემთხვევაში რასაც ის აკეთებს, ბოლშევიკური მეთოდია, მაშინ მათმა წინამორბედმა სტალინმა თქვა, რომ შვილი მამაზე პასუხს არაგებს. მოსამართლეები უმაღლეს თანამდებობებზე სამწლიანი გამოსაცდელი ვადით 2021 წლის 18 ივნის გამწესდნენ. ახლა კი იუსტიციის საბჭომ 15 ხმით ისინი უვადოდ დანიშნა.